მივიდა წერა ფეისბუქსაც დავდევი რა ვაზრო და ვაპილო და რა ვიცი საბარცულო SMS-ი ფოტოს კონკრეტულს დასახმარებლად ხო შევიდა და ჩვენი მოგზაურობის წვლილი ვაგრო 20 კლასი ვინც ეს მე გავუგზავნა მე მაგას ნამდვილად დაბადდა შეურდი მე ეს ინიციატივა დაიწყო ეს გამოგზავნილი და ავალა ხელმძღვანელებმა ხელმძღვანელები მიყვა ჩვენ გოჩა კურხელია და ირაკტაგულია გაჩნია რომელი მიდანა ხო გავუგზავნა მაგრამ და 20 კლასი ხალხს უნდა გადავახდებიოთ ეს ფული რაკეთებ ანუ ამ დავალიანების დასაფარად და მე გიმიტო უეფა სვადებს გადავაცილოთ ბეთო ხო და რაღაც ფედერაცია საქვს კონტაქტი უეფასთან რომ ბოლო-ბოლო რაღაც ამ გადაიხდეს ანუ გადაიხდეს და რომ გაწელავენ დროს რომ ეს პრობლემა მოგვარდეს რაკეთება თუ იცი მეგობრებო რამე ამ მე მითხარი ხალხს უთხარით რა ვიცი თქვენ და თუ იცი რამე ინფორმაცია თქვენს ირგვლივიცა იმას ეთყობით ალბათ გაცნობილი ვარ მაგრამ სხვებსაც გაგვამდეთ რა ვიცი რამე ინფორმაცია ხო საკეთ კეთილი რა ესენე რა თქვა მაგრამ თქვენ SMS-საბუნი არის მინდა რომ ჩვენ უბრალოდ მე აბსოლუტურად არა მაგრამ ნიშნობა არა მაგრამ ნიშნობა არა მე ის პრობლემა იყო რადგან ხაზინა მიყვარვა და ის რამდენი შეეძლო მედია საკრებულოში დადო და დაახლოებით მე რა ნორმალურია 6000 და 6000 და ნორმალურია ნორმალურია დება 12000 და რაღაცა გამოდის მე რა მომენტი დახარება იყო იგი ეტაპზე რაც იყო სასწაულ კონკრეტისთვის გადაუდებელი ხო გადაუდებელი იყო ისი მე შეგროვეთ 40000 22 და ეს ფული გაჭირებულიო მართლა გაჭირებულ ხალხისთვის დაგირიგებია როდესაც ვალდებულია ფოთის მერი რომ ეს ღონისძიებები გაატაროს და ფული მოიძიოს და კოლხეთი დააფინანსოს მისი მოყვანილებია მისი მოყვანილები ვითომ მომისმინე ოლეგი რა ერთ რა შეიძლება მაგის პირველი პირია იმას შეკვე ქალაქში და ბერი მისი მოყვანილები ოლეგი ასოფული ფული შევაპარებო რა დიო რა არა იქნება ყველა ვალებს გაიზურო ჩამოყავს 6 ფეგბურთელი თავისი კვები ეგა და ამ ლიგაში ის გასწორდება ვინა ნუ ახლა ჯერ რა ვალებში ლაბორატორია დაასელია ვინა გიორგი ხო გიორგი დარავიტანის მა თავარია ვალებს ის თუმრებს ვალებს ის უნდა ჩამოყავს 6 კარგი ფეგბურთელი და როგორც ინვესტორი შეგვიძლია თუ გამოცდილია და როგორც უწოდებს მოყავს ინვესტორი რა სტატუსი ჩემოდისო ჯემა? ინვესტორი შემოყავს და სულ მოდი. აბა ისე მინა გადაგიწყდა. ანუ ბატონობია თქვენ არიცობთ და ჯებალი მიწის, ხო? ჯებალი რაც ბატონია. მე გვარდინე ხარა, ხელმძღვანელობა თქვენ გარდა, რა ვიცი ისე ბატონო. არა, ჯემალისგან დავიგე ამ დილით, მომატროდა ეს ინფორმაცია, მაგრამ არა, გადაიბალანდა. მარჩეთი ინვესტორი ემო, ბატონო. მეც მანახე ცოტა ჩამშედა ბატონო. სანაცხრომა დაიწყო. არა, სულ მე გვიანი ეს ვერ